ყოველდღიურობის რუტინულობა ფარავს ადამიანთა ღიმილს. ზოგჯერ ისეთი მექანიკური ხდება ყოველი მოქმედება, რომ ვეღარც კი აღიქვა. გიჩნდება კითხვა, როგორ გაილამაზო ერთი ჩვეულებრივი დამღლელი სამუშაო დღე. ზოგჯერ გავიწყდება, რომ სამყარო უსაშველოდ მრავალფეროვანია. ერთი მშვენიერ დღეს გადაწყვიტა აღმოაჩინა რა მარტივი ყოფილა უჩვეულო შეგრძნებების განცდა. ვითქვა, რომ ადამიანები არ იცვლებიან. რა თქმა უნდა, იცვლებიან. თითქოს ხომ არაფერი ისე. სადეთ აბა? ვიტამინი, ხალისის ბუნებრივი ელექსირი.